წყალი უღოს, მაგრამ დედა ახლა ძალიან ისე როგორც კეთრ და სხვა სცენარებს არა, მაგრამ საერთოდ დავიწყე მე პირველად აქ საიში 2000 წელს. ეგე 19 წელს უკან. მანამდე რუსეთში ვიყავ და ჩამოვედი და გადავწყვეტ რომ გამაკეთებიო სათბურები და დავიწყე 500 კვადრატი. მე მინბაზე შევება, შევება მინბაზე და ახლა არის 85 ჰექტარამდე თელ საიში. დებული. ამდენ ისი სათბურები კონდა. კეთრი, პამიდორი. და ისიც გაქვთ ხო დღესაც გაქვთ? კი, კი, რასაც. ჩვენთან რაც ყველაზე უკეთესია, აქ არის ეკოლოგიურად სოფსა ყველაფერი. ესე იგი მე იმას არ ხმარობ ქიმიურ სასუქებს, საერთოდ არ ხმარობ, ხმარობ ორგანულ სასუქებს. ხო და ეკოლოგიურად, ჩემ შვილიშვილებს ვაჭრობ ამას. ძალიან ეკოლოგიურად სოფსა პროდუქტი. შრომის უმისოთ არაფერი გამო შვილებო შრომა ყველაზე მთავარი და რომ შრომებ შედეგი ექნება გამორიცხულია შედეგი რომ არ მოგოს კაი ნორმალურ შრომა თავად გოჩ